გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს? ის აქცია კიდევ გაქვთ თქვენ, ანუ ერთ ბილეთს რო ყიდულობ და მეორეს რო საჩუქრად ჩუქნიან. კი, არის, ჯერჯერობით არის კიდევ. იცით რა არის? იმ ერთმა ვისაც უნდა ეყიდა, ვერ მოახერხა მოსვლა და მე აქავარ და ბარე მაჩუქეთ ეს მეორე ბილეთი მაჩუქეთ. არა, იცით ეგრე არ ხდება, იმ ვიღაცამ უნდა იყიდეს, რომ მეორე შემდეგ თქვენ ერთ ბილეთს. ანუ ერთმა უნდა იყიდოს, რომ მეორეს ხო და ის ვერ მოდის დღეს და ეგრევე მაჩუქეთ და შევალ მე ეგრევე. რას ბოდიალობთ, გამაგებინეთ, არ ხდება ეგრე, რა სისულელეებს. ვერ გავიგე რა, რატო რა, მაშინ რატო აცხადებთ რეკლამაში, კაცო, რატო ატყუებთ ხალხს? აფერისტები ხართ, კაცო, თუ მე ვარ აფერისტი, თუ ვერ გავიგე რა. გადამროს ეს ხალხი რა. აა ნორმალურია. გამარჯობა. ჭამა და სექსზე არიან. კი არის. და ეს რა ღირს? 14. რამდენი? დაუ? 14 ლარი. ჭამა და ორ კაცზე? ორ კაცზე? არა, ორ კაცზე 28 ლარი გამოვიდა. ბიჭო, 28 ლარი. ჭამაც და სექსი 28 ლარი. თან ჭამაც შედის რა. ვა, კარგია. არ მოიძინე. სხვაგან 50 ლარი მარტო სექსია და აქ 28 ლარი ორი. აიღე, კაცო. მოდი მას მოდი. ომე რა ორი. ორი კი არა. რა ორი, კაცო? ორში და ბიჭებს ისე. რამდენი იქნება? 6. 6 კი არა, 8 გურამა და გიორგა და სულ ყველა კაცო. 8 ხო? რაც არ მიდის. ბიჭო, ესე იგი რა გამოვიდა ეხლა? ჭამა სექსი. ჭამა სექსი. დასალავი ჩემზე იყოს, წავიდა. წავიდა. გამარჯობა. გისმენთ? ბოდიში რომ მოვედი. ისა ბოდიში დღევანდელს ახლა რაც გადის, იმის ბილეთები გააქვთ თუ შეიძლება ბოდიში? ეხლა რა ფილმებიც გადის, ამჟამად რამოდენიმე ბილეთი არის დარჩენილი და შემიძლია მოგცეთ. ბოდიში დამხელა პასუხი რო გაგაცემინოთ და. მე არა. ისა რა ჟანრის ფილმებია თუ შეიძლება? რა ჟანრებია და არის საშინელება, ფანტასტიკა, არის კიდევ მისტიკა არის, ყველაფერი ერთად. ვაიმე რა მოუვიდა? კარგად ხარ? კარგად ხარ? მასულები არ მინდა და მუჟასები არ მინდა. გამარჯობა თვითონ. ორი ბილეთი მომეცით. დღევანდელ სეანსზე თუ შეიძლება. ეხლავე. მხოლოდ ორი ბილეთი. ეხლავე. დღევანდელ სეანსზე. ეხლავე. აი ნებე. ძალიან დიდი მადლობა. 27 თებერვალს დიდ დარბაზში მე და შენ საყვარელო მოვდივართ. დიდი მადლობა. ის ვინ იწერა სასტავი ბავშვითა ვარ, ჩემი დედას პიცა ვარ და. გამარჯობათ გისმენთ. გაუმარჯო ჩემი დედას თქვენ, ჩემი თქვენ თავს პიცა ვართ. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, კარგად. აქ არის ხო კინემატოგრაფიის პონტი და რაღაცეები, ხო? დიახ, ფილმები გადის აქ. რა კინემატოგრაფიები გადის დღეს ჩემი დედას პიცა? სხვადასხვა ფილმები, აი პლაკატებია და შეგიძლიათ ნახოთ. აი იმენა ერთი მაინტერესებს რა, ყველას ვერ უყურებ ერთად. მარილივით თეთრი გადის, ეხლა იწყება მალე და მოასწრებ და შეგიძლიათ შებრძანდეთ. მარილივით თეთრი ჩემი დედას პიცა ვარ, ხო? რა მეტო, როგორი თეთრია ჩემი დედას? როგორი თეთრი რას ნიშნავს? რა ვიცი ეხლა, ანუ სვანური მარილის პონტი არის, იოდიზირებულია. არა, იცი ჩვეულებრივი სათაურია მარილივით თეთრი, ჩვეულებრივი. კაი, ვიღადავი ჩემი დედას და სხვა რაღაც რა მაინტერესებს, იცი? დიახ. აი, წურწუმია რო კოცნაობს, ე კინო გადის დღეს? კი, დღეს გადის ეგ კინო. გადის, ხო? კი. ვიცი, ნუ მენაგლები ჩემი დედას. არ გენაგლები. რა მაინტერესებს, იცი? მაღაზი მოდი ორი ბილეთი გამოუშვი მაშინ რა ჩემი დედას პიცა ვარ. საკაიფო ბილეთი. იცით, სამწუხაროდ ბილეთები გაყიდულია, აღარ არის. არა უშავს, ფულს გადავიხდი და თავარია დარბაზში გავეცრო რა. არა, ფიზიკურად ვერ შევხავთ, იმიტომ რომ ადგილები არ არის და ვერ დაჯდებით. არა, ჩემი დედას პიცა მომისმენ რა პონტია, იცი? წურწუმი არის ჩემი ახლობლის დაიკო რა. ხო და პროსტა დარბაზში უნდა ვიყო მე აუცილებლად, რომ ვინმე ცუდი თვალით რომ ვინმე მას შეხედოს ფილმს, რა ხო? არა, გასაგებია, მაგრამ ვერ შეგიშვებ. ვაკონტროლე. უფლება არ გვაქვს და ვერ შეგიშვებ. უფლების გარეშე ხარ ჩემი დედას პიცა ვარ. და სულ უკანა რიგები მომეცი მაშინ ჩემი დედა. არ არის ადგილები, არა. ხვალ მომეცი, ხვალ რო იყოს, სულ უკანა რიგები. არც ხვალინდელზე არ არის. ზეგე? არ არის, არა, გაყიდულია ყველა ბილეთი. აბა როდის გწალია ჩემი დედას პიცა, მითხარი მაშინ. მე რა შუაში ვარ. კაი, სხვა რა გადის? სხვაზე რამეზე არის ჩემი სხვა დედას პიცა? არის კიდე ესეთი ფილმია გოდება. გოდება? დიახ. ვინ გოდებს? ფილმის სათაურია. ფილმის სათაურია, ხო და რა მაინტერესებს, ესა რა ქვია, რა ჟანრი, ჟიზნენია თუ ტიტველები დარბიან თუ რა პეტიტლიკანა სასტავის არის თუ რა ეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი. მოკლემეტრაჟიანი? დიახ. მოკლემეტრაჟიანია გეზარებათ ბოლომდე გაშვება თუ რა ხდება? თუ დაეზარეთ ბოლომდე გადაღება, ხო ვიხდი და რატომ იმოკლებ ჩემი დედას პიცა ვარ? ეს ფილმის ფორმატია ასეთი, მოკლე. კაი, რა ღირს? ღირს 15 ლარი. 15 ლარი? დიახ. 10 არ ღირდა ჩემი დედას პიცა. 10 ღირდა, მაგრამ საღამო სეანსები გაძვირდა და 15 ლარი ღირს. რა, გაძვირდა რა, ყვითელი მარშრუტკაა ჩემი დედას პიცა რა. ზურგით დავა, იზვინი ყველა საჭირო. გნებავს თუ არა ბილეთი? მომეცი, ხო, მომეცი ჩემი რამდენი დედას გინდათ? პიცა ვარ. მომეცი. რამდენი მინდა და ორი ბილეთი მომეცი რა, ჩემი დედას პიცა ვარ და მივდივარ სახლში რა, სახლში უყურებ რა, ჩავთავ ტელევიზორს და სახლში უყურებ. ბილეთები აიღეთ და სახლში რატომ მიდიხართ? შევბრძანდით მე აი ესე დღეს ხო არის კვირა? დიახ. ხო და დღეს მივდივარ 10 საათზე ტელევიზორი უნდა ჩავთო და უყურო უნდა რაღაცა. ბილეთები იყიდე და ტელევიზორის საყურებლად რატომ მიდიხართ? აი რაღაცას უნდა უყურო რა, 10 საათზე რა. აი რას უნდა უყურო არ გეტყვი ჩემი დედას პიცა ვარ და ინერვიულობ. არ მეტყვით? დიახ, არ გეტყვი ჩემი დედას პიცა. არ მეტყვით და ნუ მეტყვით, მიბრძანდით სახლში და უყურეთ ტელევიზორს. ხო, არ გეტყვი ჩემი დედას პიცა ვარ. ხო, კაი, კომედი შოუ იწყება, არ იტირო ჩემი დედას პიცა. კომედი შოუ იწყება? რაიმე კომედი შოუ იწყება. ძალიან გთხოვთ ეხლა რა, სანამ დავიწყებთ ვარჯიშს. ნერვები არ მომიშალოთ თქვენებურად. გაციებული ვარ ისედაც მკვდარი ვარ. რამ გაგაცია ჩიტოვიჩ, რა მაგივიდა? რამ გამაცია და თამაში რომ მოიგეთ გუშინ წინ. ჰაერში რომ აგდებდა ხალხი ღრუბლებში გავცივდი ზევით. 127-0 რა რა. მომისმინეთ, სანამ დავიწყებ ვარჯიშს. გუშინ საბძანდებოდით, სად ბძანდებოდით, გუშინ მითხარით. სად ვიყავით გუშინ? სად იყავით გუშინ? სად ვიყავით? რა მოხდა გუშინ მითხარით? რა მოხდა, კაცო? სად დალიეთ? სად დავლიეთ? ხო, დავლიეთ. სად დალიეთ, ვიცი ყველაფერი. კაი, ჩიტოვიჩ, ეხლა ნუ გამოგვეკიდები თითო ჭიქაზე. თითო ჭიქაზე მერე რა მოხდა? ვისაც ჭუბეთ? რა მოხდა, არავის არ არავისთვის გარე მოსულები არიან ახლა აგერ ის ბიჭები და მოუხადეთ ბოდიში. რა ბოდიში? რა ბოდიში? და გადავყვებით ხარ ბოდიში. მოუხადეთ. ბოდიში მოუხადეთ ახლა გეუბნები მე. ბოდიში რა უნდა ჩემი ძმა ერთი წუთით მომისმინე ჩემი ძმა ხა ბოდიშის მოხდა და რაღაცები არ იყოს რა შენ შემოგევლე იქ რაღაცა დავლიეთ გოგვემა არ თქვენ იყავით ძმაო მართლები რა ხო ძმაო არ იყავი მეტი ღირსები იყავი მეტი ღირსები ხა არ გინდათ რა პროსტა რატომ მოვედი აბა რატო რო გითხრათ რომ ვინმეში არ შეგეშალოთ აი მე ამიტომ მოვედი და ბედი თქვენ ქონიათ პროსტა რა რომ დამარტყი ეგრევე გავითიშე რა მე შეგქონია აი არ გავთიშულიყავი აი თქვენი ტყავის ბრალი. შავ დღეს დაგაყრიდი. აი თქვენი და არ გაითიშე კიდე დავაი მომისმინე აი თქვენი ტყავის ბრალი. კარგი დაწყებთ შენი სახელი გენაცვალე. ჩემი? ხო. და პატა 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 ჩემო პატა მომისმინე რაღაც ქუშა. პაატა, ხო? ჩემო პაატა, რა აბა პაატა. შენ არ მითხარ, ეგ კაცო პაატა მქვიაო. პაატა არის პაატა. მოდი გენაცვალე, წადი ახლა შენ თორე რაც გახსოვთ ეგეც დაგავიწყდება ახლა. ამოვარდნილი მაქვს მეც უმირტყავ, აი. თქვენ წადი, წადი! კარგი, მომისმინეთ ახლა, მომისმინეთ გუნდში რა არის სასწრაფოდ გამოსასწორებელი რა. ნუ რაღაცა შეტევაში ვაკეთებ, შერკინებაში არ ვარ გივართ ძალიან. ძალიან, იმიტომ რომ სუბუქები ხართ. ცოტა უნდა მოიმატოთ წონაში. აი, რატო არ ვარ? აი, რაც მომწონს, ლეკვეიშვილი. გოგო, დღე და ღამე გადამკვდარია ქვაბში არის ჩაყუდებული თავით. რომ ცოტა ჯანზე იყოს და შერკინებაში იყოს კარგი. მერე მომბაძეთ, მომბაძეთ. ხო და მიბაძეთ ყველა მამას. გავითვალისწინე. რომ მოიმატოთ ცოტა და იყოთ კარგად. ხო, მაგრამ მე მგონი ნამეტანი მომივიდა და დიეტაზე ვარ ახლა. შეხდი ახლა. მოგაძრობ ენა. რა დიეტა არ გამაქვს სხვათა შორის გუში გასახდელიდან გამოდიოდა დიეტის ხმები. დიეტის ხმები გამოდიოდა არ გადამრიოთ უცხო. არა, შიტომის რა. ეგოიშილი, შერკინებაში ხარ კარგი, მაგრამ რა მინდა რო გითხრა. რომ მიგაქვს ეს ბურთი და უნდა დადო ჩათვლის მოედანზე. რო უნდა დაამიწო, ასე რო გაქვს გულში ჩაყუდებული, რო დახტები სამივეს ნუ კი ამიწე. დაამიწე ბურთი და ეგ ორი და წამოიღე უკან. გასაგებია? შენ დაგჭირდა. შენ თვითონ. აი, ხა. ჩიტოვიჩ. აუ რაღაც მინდა გკითხო რა. ბიჭო, ამდენი ხანია ვარჯიშობ და აი ვაკლავ თავს და ძირთადში როდის უნდა გადამიყვანო? მე გადაგიყვან ძირითად შემადგენლობაში. ხო. ერთი-ორი თამაში ხო ითამაშე, მაგრამ იღლები ძალიან და საღამოს აღარ ვარგიხარ მერე. ბიჭო, ხო. სულ არა, всё, დამთავრებულია. კაი რა. სულვაშვილი, შენ რაც შეგეხება? დიახ, ჩიტოვიჩ. ამ ბურთს რომ მიიღებ და მიიკანწლები და ასე მიაქ ბურთი ნელა ნაზად დამიდგება. ფაშიონ ვიკი მაქვს თუ? ფეშენ. როგორაც არის. მივა ჩათვლის მოედანზე, დატრიალდება ერთს, მოიხედავს, ჩამიდგამს თეძოს, მიგაცლის ამდენს. უნდა გაიგზარ ნახტომში უნდა დადო. გავითვალისწინე. გასაგებია, ხო? გასაგებია. მომისმინეთ, დავაი. წავიდა ახლა ვარჯიში. დავიწყოთ თეორია. ღნავილი. ღნავილი. კარგია. და რა არის კარგი? ხა ეს კარგია და რაში გჭირდება ეს რა რატო? ყოველ თამაშის მერე არ ჭირდება ღნავილი. რომელ თამაში მოიგეთ ბოლოს? წავიდა ფიზიკური ვარჯიში. აჯიბანიები, მიდი. შეგედი ახლა როგორ რაკეტებენ, როგორ რაკეტებენ? კავანგეთოთ კაცო. შეხედე. ეგრე? ჩიტოვიჩ, ეგრე? ანუ ჩვენ ესე უნდა გავაკეთოთ. ასე გავაკეთოთ და ასე ვერ გააკეთებ. თქვენ ჯერ არ ახარ პროფესიონალები და ჩემ დონემდე გაგლიათ ბევრი. გასაგებია, ხო? გასაგებია. გასაგებია. აი. შეისვენეთ ახლა 2 წუთი და დავიწყოთ ვარჯიში. სხვათა შორის ჩემო ეკა რა მინდა გითხრა გუშინ ნახე ძალიან ცუდი სიზმარი. სიზმარი? ვითომ გაურბოდით მე და შენ? ხო. გაურბოდით და ძალიან დაღრილები ვიყავით. და დავეცით. მე რა ჩიტოვიჩ? ორივე. დავეცით და მერე ეს ბამბანერკა და შამბანური საიდან გაჩნდა? მეც არ ვიცი და რას უნდა ნიშნავდეს? აა, ჩიტოვიჩ, სიზმარში შამპანიური მე მგონი. აუ, რას უნდა ნიშნავდეს? შამპანი გახსნილი იყო შამპანიური? კი. აა, რას უნდა აუ, აზე არა, რას უნდა ნიშნავდეს? თუ მიხვდები ახლა რას აკეთებ ამ საღამოს? აი. რას აკეთებ? ცალია ამ საღამოს? არ ცალია. არ ცალია, ხო და ივარჯიშებ დილამდე. სტოპ. თქვენ ვინ ახართ, ეცა? ეკას შეყვარებული ვარ. ბატონო? ეკას შეყვარებული ვარ და რაღაც. მერე რა გინდა? რა გინდა რა? ყვავილი მინდა მეც. ყვავილი? არ შეიძლება, გერაცვალი დამთავრდება ვარჯიში 1 2 3 საათში და მერე მიეცით ყვავილი. ოპა! ოპა! რა ჩიტოვიჩ? ყვავილების დაჭერაზე კი ხარ. მარჯვენა. აა, ჩიტოვიჩ. არ წამართვა. აი მეწია. ჩიტოვიჩ. ჰა. ჰა. აუ ჩიტოვიჩ არ წამართვა. აი რასაა? აუ ჩიტოვიჩ არ წამართვა რა. აი რა ჩიტოვიჩ რა, მე რამდენად მიკეთებ, კარგი რა. ყვავილების დაჭერაში კი არა, ბურთით ივარჯიშებ, ბურთით. მომისმენთ ახლა კარგად. წავიდა, დავიწყეთ ვარჯიში თავიდან. წავიდა ჩვენი საბრძოლო ჰაკა, ვაშკაცურა! ვაშკაცურა! 3 4 ჩვენი გუნდი ძლიერებას უნდა კარგი მადაო, ყველაფერი უნდა ვჭამოთ ნაზუქი და ქადაო, ამოდენა მსხვერპლის მერე რომ დავაგოთ? ხადაო! ფაქტიურად მოწინააღმდეგე გუნდი არის მორალურად გაფუჭებული. მაგრამ მომისმინეთ რა მინდა როგორც იქნა კითხარით გუშინ წინ მე რომ ჩვენ გუნდს გამოუშვდა სპონსორი. ხო. სპონსორი თუ არ ვახსენეთ გაგვექცევა. კი, დავდგით ეგრე შეგვიძლიათ. გავაკეთეთ. ძალიან კარგი ვნახოთ. აბა ჩვენი სპონსორიც წავიდა 3 4 1 2 3 4 5 6 13 ანგარიშის განსხვავება უნდა იყოს 18. რამდენი? 18 18. კარგია. კარგია და მერე შემოვალ მე. 18 18. აი! მაგარი. სხვათა შორის კაია, კაია. მინდა გაგახაროთ. დღეს ჩვენ გვყავს სტუმრები, ჩვენთან მოვიდნენ სტუმრები, თავდაცვის სამინისტროს რაგბის გუნდი, არმია, საქართველოს ჩემპიონები თასის მფლობელები. აი! და პატარა მასტერკლასი ჩაგიდარებით ჩვენები. აა, გამარჯობა. აკეთ, აკეთ. შეიძლება. თუ შეიძლება თქვენი რჩევები რამოდენიმე ჩემს, ნუ დამწყები რაგბისტები ვართ, მაგრამ მაინც მაგრები რომ მოგცეთ. ნუ უნდა იყო რა თქმა უნდა ვაშკაცურები. ხო გასაგებია? ვაშკაცურები. ვაშკაცურები. გასაგებია? შიშის გზნობა არ უნდა გქონდეს. აა, გასაგებია. გასაგებია. არ დაგავიწყოთ რაგბი გუნდური სპორტია, ხო გასაგებია? გასაგებია. ვარჯიში და ვარჯიში. გასაგებია. უნდა იყოთ აგრესიულები, ხო გასაგებია? გასაგებია. გასაგებია. ყველაფერი უნდა დაივიწყოთ რაგბი და აბსოლუტურად. მოწინააღმდეგის გასაგებია ბიჭო! გასაგებია ბიჭო! აგერდა ცოტა. ცოტა აღელდარებული. ვის უკვე? აი, არა უშ. თუ შეიძლება, მოდი. რა მექნა ნერვები. აი, პატარა შერკინება. აა, შერკინება. შენ იმედი მაქვს? ჩემზეა ყველაფერი, ჩიტოვიჩ. მოდი. აბა თქვენ ისეთ, ჰა. მოდი. მიდი, ეკუშ, მიდი, აბა შენი. ჩადგა. დავაით მე. მიდი, წავიდა. რა ჩემი ძმა? როგორ? კიდე მე უნდა ვცემო. კიდე მე უნდა ვცემო. კარგი. სუფრაც გამზადებულია ეს ჩვენი საგვარეულო. მამა! რა არის მამა? რას შვები მამა შენ? გუგულს ველოდები უნდა ვაფეთო ერთი სული მაქვს. აი რა მამა რა დროს ფეთება ახლა სტუმრები მოვა ცოტა ხანში და მთელი ამბავი და ეს რა დროს ფეთება მამა დაწყნარდი. ოჰო რა სუფრა? მამა ეს რა არის? ეს მამა გავაკეთებინე ჩვენი გოზიტაშვილების საგვარეულო ღერბი. აი გასაგებია რომ ეს ღერბია, მაგრამ აი ეს ამიხსენი თვითონ რას ნიშნავს? აი ეს. ეს არის ორი ტურა. გოზიტაშვილების სიძლიერის და ცმიერების სიმბოლო. გასაგებია. ის ღრუბელი თავზე? ეს ღრუბელი არ არის, მამა, ეს არის კანფეტი. კანფეტი რატო? გოზიტაშვილებს ტკბილი სულ გვიყვარდა, მამა. რა და საერთოდ, მამა, რას გავყარ? რა არის ეს? რატომ? სტუმრებს ველოდები ჩაიცვი ცოტა. აუ, ეს ვაფშე არ მახსოვდა. ეს არის გოზიტაშვილების გვარის შეკრება ჩემ ოჯახში, რას ლაპარაკობ, მამა? დადა? სულხანი გამარჯობა. როგორ ახარ სულხანი? დიდი გოზიტაშვილების დიდი გვარის წარმომადგენელი, ჩემი ტიტე გოზიტაშვილი, შეგენაცვალე. რამდენი ხანი არ როგორ ხარ? კარგად, შენ როგორ ხარ? შენ თავად? რა ვიცი, კი იცი ახლა ჩვენი ამბავი. ის ცხოვრებული დიდი გოზიტა არ გამომცვლოდა ხელიდან. აბა ბიჭო, რა კაცი წაგვექცა, რა კაცი წაგვექცა, ბიჭო, რა ბუმბერაზი კაცი იყო. აზანზარებდა მთელ ქვეყანას კაცო. ესე იგი მე მახსოვს ძველი დრო იყო. მაშინ ერთი შევარდნაძეს ყავდა და მეორე მაგას ის გოზოს 24 რო იყო, შავი. რას ლაპარაკობ? გოზოს 24. გოზოს 24 ყავდა. გოზიტაშვილს ფარდები რო ქონდა უკან გასწავლული. მობძავდით. გამარჯობათ. ო, გამარჯობათ, გამარჯობათ ბატონო. ეს აქვე ივაფენ. ბატონი მირზა გოზიტაშვილი, დიდი პირსეული. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გოზიტაშვილი გოზიტაშვილებს შორის. ეგია ის. ის არის ბიჭო, ის რომ მუშაობს. ეს დასაქმებული ეს რაღაც ეცოცხლი. ესა მოდი შემოუსხდეთ მაგიდას. შემოუსხდეთ. ბატონო მირზა საით დამწარ. ერთი დამწარდით. ჩემთვის პრინციპში ეხლა დავჯდები ნებისმიერ ადგილას პრობლემა. კარგები არის. მოხდება არა ჩვეულებრივი სკამია ეს. მასე არ ჯობია მამა. როგორ ახარ ბაბუნა? ეს ჩემი შვილი. ეს ჩემო ვაშკაცი. ჩემი შვილი ბაბუნა. შვილო, რა მხელა გაიზარდე შემამაძაღლო შენ. აიმე, მიაფსი მამა შენს ბიჭო როგორ დამარჩენდი ბაბუნა? ჩემი ბიჭი რა? აა ბაბუნა როგორ ახარ ბიჭო რა მხელა კაცი ხარ კაცო? კაცია კაცო. აი ერთი უნდა გაჩუქო შენ ერთი საზავი და გაბიზებ. არა მოიცა. 50 თეთრი უნდა გაჩუქო ეხლა. ეხვეწები არ შეგვიძლია. დამაცადე ეხლა ერთი წუთი. დამაცადე ერთი წუთი უნდა გაჩუქო. არ შეწუხდე. რას ლაპარაკობ? უნდა გაჩუქო. ხდება ხომ შეიძლება კაცო. არ ჩუქრი არა. არა, სამჯერ დაარა. გაუშვი, სამჯერ დაარა, კაცო. ჩემ ოჯახს სამღერა შეურაცხყოფას როგორ აკეთებ ბატონო? რას ლაპარაკობ? კაცო. აი. იმ დღეს ლარი არ ჩუქნედი მომაზრო კისერი. ჩემი შვილი ხო, კი იცით? ჩემი ბაბუნა და მინდა გაგაცნოთ ჩემი სარძლო. ჩემი ეკა. ხო? ჩემი სარძლოა მამა. ბატონო. აუშვი ეკა. აი რა უბრალოდ მაგალითად სუბრამული მომსახურება რაღაც სუბრამი მყავს ამე და ასეა დაბმული. თვითონ შევივსოთ. კაი ხანია ის გადაგვილებია. ეკა მამა დატრიალდი ეხლა შენც რა შენებურად ცეცხლია ეგაცვალა მამა. მირთვით ჩემო გარგებო მოდი. მე მინდა პირველი სადღეგრძელო შემოგთხოვს დაჯექი მამა შენ რა გჭირს. პირველი მე მინდა დღე ჩვენი გვარის შეკრება არის დღეს და ჩვენი გვარის შეკრებას გაუმარჯოს რა. მე ჩვენი დიდი გოზიტაშვილების გვარი მინდა დავლოცო რა. ეს ვართ ჩვენ, მაგრამ რაც ვართ კარგები ვართ მართლა და სხვათა შორის ჩვენი გვარის წარმომავლობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და ერთი ორი სიტყვით შევეხო. ამობენ რომ გოზიტაშვილები ვითომ იმერლები იყვნენ, გოზიტაძეები არიანო, გოზიტაძეები არიანო. ის იქეთ ის ვითომ თიულეთიდან არიანო გოზიტაურებიო. ხო, ისიც გოზიტიანები არიანო. ვითომ უკრაინულიც ერთმა მეცნიერმა თქვა რომ უკრაინელები არიანო წარმოშობით გოზიტენკოებიო. მაგრამ ეს არც ერთი არ არის მართალი რა. მე გეტყვით სინამდვილეში. არავინ არ იცის საიდან ავართ. არავინ არ იცის. აი მალაძეც რა. მე მინდა შეგენაცვალე ეგ. მამა. მე მინდა გაუმარჯოს ჩვენ გვარს გაუმარჯოს. ალე გენაცვალეთ მთელი საქართველო ჩვენ ვიქნებით. ყველა იქნება გოზიტაშვილი. აი სახელმწიფო მოხელე იქნება, საზოგადო მოღვაწე, მსახიობი, მეცნიერი, ყველა გოზიტაშვილი, პოლიტიკოსი, ყველა გოზიტაშვილი, პარლამენტარი, მინისტრი, ყველა იქნება გოზიტაშვილი. შემოგევლე. პრეზიდენტი ვინ იქნება? რას ქვია, ვინ იქნება? ვინ იქნება? ჩვეულებრივად მიშა გოზიტაშვილი. მოდი გავამარჯოთ. ეს დავამარჯოთ. მოუსვენოთ ერთმანეთს მოუსვენოთ. დღეს გოზიტაშვილები მართლაც გენიოსები ვართ ეს გოზიტაშვილები. გენიოსები ვართ. ჯერ მარტო ის პოეტი რა დღის რა. დიდი ანზორი გოზიტაშვილი. უძლიერესი პოეტი. ანზორი კაცო. რა დაწერა, რომელი? რა დაწერა? ანზორ გოზიტაშვილმა რა დაწერა? რაც ხალხურია, ყველაფერი ანზორია, კაცო. ხალხური, რასაც ანზორი. მოკრძალებული აი მე ბატონი ანზორის ლექსით დავესესხები, მისი ლექსით ვიტყვი ამ საძელოს და აქვე ჩავაქცევ ამ საძელოს სიყვარულს, გულს და სულს. მე პატარა გოზიტა ვარ. დაბორძლა. გოზიტების მთების შვილი. და განცხრომით სხვაგან გოზიც მირჩემი აქ გოზიტი. გაუმარჯოს, ჩვენ გვარს გაუმარჯოს, კაცო. მართლაც დიდი გვარია, ჩემო სულხან, ჩვენი გვარი. კი, ჯერ რამდენი გამოგონება ვაჩუქეთ, კაცო, არა მარტო ქვეყანას, მთელ მსოფლიოს, კაცო. კაცობრიობის წინაშე გოზინაყი. თვითონ სიტყვა გვეუბნება ვისი გამოგონილია. გოზინაყი, ჩვენი. ოთხკამფორიანი ისა გოზი. გოზი. ბუნებრივი გოზი. კი ბატონო. ო, ეხა რო ამბობენ რომ ესო ის მინდვრებითო ესო გოზონებიო. ვისი არის? ვინ გაამწვანა ის? ჩვენ გავამწვანეთ. აი ესეთი კარგი გვარი რო ვართ, ხშირად უნდა შევიკრიბოთ. გავაკეთოთ შემდეგი შეკრება გოზოფხულზე აგერ. გოზოფხულზე. რო არ დაგვავიწყდეს, ბაბუნა. მიარტყეთ გოზდი, ჩვენი მოგონილი გოზდი რო არის. მიარტყი რომ არ დაგვავიწყდეს ეს. გაუმარჯოს ჩვენ გვარს, აბა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. აბა ჯანმრთელობა. მოდი ახლა რა მინდა რომ ვთქვა ისა, ეგა მამა შენ გენაცვალოს ჩვენი ტორტი. ტორტი რომელსაც ხო ტრადიციულად. წელს მე მეკუთვნის და. წელს რატო გეკუთვნის შენ გენაცვალოს? წელს მე მიწევს. რატო გეკუთვნის შენ წელს არის ტორტი ჩვენი. ძალიან დიდი ბოდიში რა, ძალიან დიდი. წელსაც თუ მე ტორტი არ შემხვდა, ამ ოჯახში ფეხს არ ამოვიდა. კარგი, დასწარდი, მამა შემოვიდა. ანუ აფეთო მამა. არა, მამა, სულ აფეთო კაცო. შენ გენაცვალე. აი, ორა არის ბიჭო, კვერცხნახევრიანია. მოდი. მოდი ეხლა მე მინდა ჩემო კარგებო ერთი სადღეგრძელო თქვა. მოდი ჩემი აგერ სარძლო აგერ დაგვრტრიალებს თავს მოდი. სიყვარულის სადღეგრძელო იმ თვალების შემოფეთების. თვალებში ვაფეთო მამა? არა, მამა ის უნდა აფეთო დაჯეკა. ყველა. მოდი იმ თვალების შემოფეთების იყოს და იმ სიყვარულს გაუმარჯოს და ეხაროს და ემრავლოს ჩვენ გვარს გოზიტაშვილებს. გაუმარჯოს. გენაცვალე მამა შენი იმედი. აბა. მოდი. მე მინდა ჩემი სიხარული, ჩემი ეკა მინდა დალოცო, მოდი აქ. მოდი აქ მოგეფერო ცოტა. მოდი ჩემო სიხარული. შემამაძა. მოიცა. ამან, რა გჭირს ახლა? მიაფსი მამაშეს. დაწყნარდი მამა, ახლა ხალხი არ მინდა ეს ეროტიული სცენები აქ. როგორ ეფერება? სწორედ, მოდი. აუმარჯოს დამდინა. მამა, მიდი ახლა შენ მთელი დღე შამპურები და ამბავი აღტრიალებ. მიდი შენებურად ახლა ცხელები. კაცი მოგესწრო რა, კაცი რა პატარა მოგზო რა, ის ასწავლია რა. აუ შეგენაცვალა. პური გამწვა, პური გამწვა, აცალე. რა არის გახურა, ცეცხლი ხარ. მადლობა მამა, მადლობა. არ დავჭე, ერთი სიმღერა არ დავჭექოთ მამა. მოდი მამა, დავჭექოთ ჩვენებური რა. მრავალჟამიე! კაცი ნიჭი გვაქვს, გვაქვს ამას გამოყვა ყველა. ერთი ცეკვა მამა, გოზიტური. მალადე. ჩვენებული. დაუკავშირე. შეგენაცვალე რა. დავალა გაგიბერინდები. ისევ და გიცდი გონია. ო, მოდენა გონია. რა შიდის გრული გონია. აკელა მომისმინე. გასწოლები ვართ ახლა ცოტა. გვერდზე სადარბაზოში გეიბობენ კოცახურიძეების გვარი. უშეგენაცვალე. მივიდეთ ახლა. ის უნდა ვაფეთოთ. მაიცა მამა, სტოპ! სტოპ, მე მივდივარ წინ. აბა, ჩვენი დროშა ვაფრიალოთ და წავედით! წავედით! ჩვენი გოლი! დაეგდე აქ ეხლა ბევრი ბაზარის გარეშე არ მინდა. გაგადენი არა ახლა. შეუკარი დროს ახლა. რაღა უნდა შემიკრა შეკრული ვარ. მე რა ძალიან მესხმებიდებ წინ შენ. შენ დეგენერა ვის მოსდევ შენ ვის მოსდევდი? სად მომდევდი? შეუკარი ახლავე ხელები. ცოტა შეუხსნა. შეუკარი ფეხები. ცოდუვა. როზე რა უნდა შეუკარი დროზე? შეუხსნა ცოდუვა და ეტკინება. რა არის? ვინ არის ცოდუვა? ცოდუვა პოლიციელია თან ბოლოს და ბოლოს და არ გაბრაზდეს და მართლა რამე არ ქნას მე რა დაგვიჭიროს. ფეხები შეუკარი მობოდიალობ რაღაცა. თუ არ ამოგალპოთ ციხეში ნახეთ. ვინ ვის ამოალპობს თქვენ თუ ერთი? ციხეში არ ამოგალპოთ ნახეთ. მათ ეკვი ახლა ვალსი რას დამიდექი დებილები. რაცი ერთ ფეხი ხო ხედავ? ნელა ბიჭო. კიდე მე? დედა ორივე დასაბმელი როგორ ახართ ეს დებილები? დადი დროზე თორე დაიწყო კვირილი ამას სანამ ასე მოვიდა. ყოფა არ უნდა. შენ განახებ, შენ დაგანახებ დაჭერას. სად მიდიხარ? შენ თუ აქედან ცოცხალი არის გახვიდე. დევი ვარ რანაირად მამა. დევით, დევზე უარესი იქნები ცოტა ხანში. წყალსაც რო არ დაგალევინებ დეგენერატორში. მე მგონი ვეღარ გაიქცევ. ამას უყური რა. შენ აქამდე ხო გავგოდი რას ლავარ. ვინმეში არ შეგეშალო, შენ ვინმეში არ შეგეშალო. 90-იანებში რო იცოდე. წითელი ზონა მე გავაშავე. მე დავსვი. წითელზე შავი. თუ არ მიცნობ, დესპაშადნაია ჯულიეტა ცოტა ხანში გაიცნობ ვინც ყოფილა და რა ვარ. ეს რომეო ხო არ არის? მაიცა რო გავიქცევი, განახეთ თქვენ თუ არა მოგალპოთ ციხეში. მაიცა აქედან გავიქცე. საიდან უნდა გაიქცე ბიჭო? თქვენ თუ არა მოგადინოთ. საიდან უნდა გაიქცე? აქედან. გენადი გესმის რას ბოდიალობს ეს? შენ თუ აქედან ჯერჯერობით არც ერთ მამაკაცი არ გაქცეულა ჩემგან, თუ არა და აგერ არის მაგალითი სახეზე. დაცევა თუ მინდა. შენ ამას დაუყურე, როგორ დაურეგო ახლა? ჩემი თავი გამახსენდა ამაზე. რა შენი თავი გაგახსენდა ბიჭო? ჩვენი ქორწილის პირველი ღამე, ასე არ დამაბი მაშინაც. მაგისტვის მსხელა ზუსტად ახლა. ალო! პრივეც დოდო, ედაია ჯული ხო? ხო დოდო, რა ვქნა შეგაწუხე, მაგრამ რა ვქნა ხო? ხო პრობლემი აბიაც გაფსიგდა ხო? დოდო უნდა მიშველო რაღაცნაირად ხო, პრობლემები მაქვს კი. მომისმინა დოდო, ერთი დახმარებაც მინდა შენგან და ეგ არის მეც აგარ შეგაწუხებ. კიტოვანის სარდაფში. კამპოტები კიდე დაგრჩა შენ? ხო, აკ-ემის 1-2 კამპოტი მინდა, ხო. დაინიშნულ ადგილას რომ მიიტანო და აიღებ ჩემი კაცი მერე. ხო, ბერეტას 2 მურაბა თავისი კამპოტებით, კი, რაც არის. რამდენ ვაზნიანია კამპოტი? 6-იანი მაწყობს. კიდე ეფაძინის ის თუ გაქვთ ვიჩინები. ხო, კარგი. კაი მაღაზე, არ არის იმაზე ბილეთებზე დაურეკავ იმას ქაზიმას, კი. კაი, ბოდიში დოდო გაწუხებ. ქაზიმას სად ყავს? ქაზიმას ნომერი ხო არ გიწერია შენ? მე რა მიწერია? ქათამი. ქარბუქი ქაზიმა აგერ. ალო! ალო! სად აქვს სპიკერი ამას? ალო! ხო, ალო! ალო, ნერთიშლერენდე. ოდა კიდე სპიკ. ალო! ნე ფეშილერამდე შემდესენ, ნედერ. რომელი ხრენდეა? გამარჯობა ქაზიმ, ჯული ვარ, ჯული. ჯული, რა ფერყლერამდე შენ რა არის ახალერამდე შემდე შესყიდლე. კარგად, რა ვიცი, აბა ამას თუ კარგად ყოფნა მე რა ხდებოდა რა ქარმაკალ მერე შენამდე გასტე. ქაზიმ, რა ხდება ახლა? ქაზიმ, ისმის შემი ხმა? ევეთ. ქაზიმ, რა ხდება ახლა მომისმინე, პრობლემები მაქვს, ხო იცი და უნდა გამიკეთო სტამბოლის 2 ბილეთი, ოღონდ საზღვარზე რამენაერთ უნდა გადავგაბარო მე და ჩემი ქმარი. ჯულე, რა ჩემი პრობლემები ყოფნეს ლერამდე შენ იმ ბრახცლადები მართლერამდე შენ. ქაზიმ, ახლა რაღაცებს ნუ დაიწყებ წუწუნ შენ აქ. რასაც გეუბნები უნდა გამიკეთო. ვალში ხარ ჩემთან ხო იცი რაც მე პატივი გეცი შენ უარს ვერ მეტყვი. ეპტემ ჯულე ერთხელ სექსლერამ შენამდე გადამაყოლერემდე გაშემდე. სლერამდე აშემდე. ეპტიერა სლერამდე. რას ბოდიალობ შენ ქაზიმ? შენ რას ბოდიალობ ბიჭო შენ ასე თუ ხარ რას ლაპარაკობ? რას გადაგაყოლე ვალში ხარ ჩემთან იცოდე შენ გიქმნი პრობლემას ვეღარ გამოჩნდები საერთოდ ჩემი მთელი ცხოვრება იმაში რა ქვია? შენ გელაპარაკები ქაზიმ რასაც გეუბნები გააკეთე თორე წამოვა პრობლემები. იალამდე შენ ქაზიმ იალამდე რა აბიაშინადე. იალამდე სენემზე ჯული სირქალანიამდე იაშემდე. ქაზიმ! იაპტე ქაზიმ რასაც გეუბნები გააკეთე თუ არ გინდა პრობლემები გქონდეს საკუთარ ცხოვრებაში. იაპტე მებდეშენა პრობლემ შემიქნელერამდე შენ? დიახ, ახლა ამიტომ ასე ნუ გამალაპარაკე ბევრს ახლა აღარ მაქვს. ჯული, ახლა რა ქენიოლერამდე შემდე სეითე? დიახ, ისმე რა გავაკეთო მითხარი. ედე ნახლერამდე შემდე არამდე. ალო! ამას გამოვღადრავ სიფატს. ამას გადაუღუნავ თავს იმეს რა ქვია თურქული ხმალივით გადაუღუნავ სიფატს ამ ბედენერაც ამას. ხედავ რა გამიკეთა ამან? შენ განახებ სწორი გითხრა ის. სანერვიულოს მეტი რა გვაქვს? სანერვიულოს მეტი რა შეხედე. არ გაკლია, მაგრამ მაინც 15 წელი თანამზრახველობა, 10 წელი ხოა გაქცევის. 20 წელი მოუწევს. კიდე ადამიანის გატაცება, ესე გამოდის რომ ერთი 50 კილო თევზი გვინდა. იქ რა ქვია ღვინო გვინდა ერთი 100 ლიტრა, იმიტომ კაცზე 1 ლიტრა ხო უნდა იანგარიშო. პური რა გვჭირდება ალბათ რამდენი? იქ ლობიო ფლავი. შენ ბიჭო ხო არ გაჟუილებს, რას ბოდიალობ? შენ ხო ახლა? რას ბოდიალობ კი არა, ვანგარიშო, რაც რას ანგარიშო? რამდენი წელი გამომივიდა პირდაპირ ქელახი მიწევს რო გამოვალ ციხიდან და არ ვიყოთ მზად. შენ ბიჭო ეხლა რო წამოვა ესი და ძლიში ნერვებს დეგენერატო. მინდა საერთოდ რას ვიმალებით არ და ჩავბარდები პირდაპირ ჯობია ისე რა. ვის ჩაბარდები ბიჭო? ვის და პოლიციას ვინც უნდა ჩავბარდე. შენ ბიჭო ნუ ბოდიალობ. გააჩუმე შენ ენა ჩაბარდები და ჩაბარდები საკალბასეში თავისთავად შენ. დეგენერატო შენ. რას მეწუწუნები რა? ჩემი პირველი ქმარი 40 დღე ჩემთან ერთად იმალებოდა ვირთხებში და იმაში იყავით ნაგავში. შენ სასახლეში მოგიყვანე. რას ბოდიალობ ხო იცი? რა ხელას ასახე. ჩემი პირადულია თქვენ საქმე არა დახუჭე თვალები როცა ვეჭკუნი ჩემ ქმარს. დეგენერატი ეს. გაიხედე ერთი მენტები ხო არ ავიკიდეთ ხოზზე. ვინ? გადი გარეთ ხო მენტები ხო არ ავიკიდეთ ხოზზე თქო, ხო არ აგვეწებდნენ. ვინ ავიკიდეთ? დედა რა დებილი მყავს. აბლავის ამბავი არ იყოს ხო, აბლავის პონტი არ იყოს ხო, გადი ნახე გარე. რა ენაზე მელაპარაკები რა, რა აბლავა გინდა და რა მეტები. რა არის? ხოსტი. შემისა ოჰაიო და კემბრიჯი შენ დაამთავრე და რა სწავლობ აბა ი. რა მყავს ასეთი დებილი, რა გაუნათლებელი ყველა მხრივ. გადი შეშა მაინც შემოიტანე, შეშა შემოიტანე, გავიყინები ტამაღა. თუ სტრიპტიზი ვიცე გვაქვს დაბულთან. დედა აღარ შემიძლია. შენთვის ცალკე მოვიცლი, ჯერ სადახ. აუ, ერთი კამაზი მოიტანე. შენთვის ცალკე მოვიცლი. კაი ხასიათზე რო ხარ, ძალიან. რა რისი იმედი გაქვს ერთი? გავიქცევი ამოგალპობ ციხეში მოიც. ეს რა არის, ბიჭო? დღეს გვეყოფა და მერე ხვალ კიდე რაღაცა გამოჩნდა. ეს ამაღამ რამდენად გაგათფობს არ ვიცი. შენ ეთქობა სხვა რაღაც გაქვს ჩაფიქრებული იგი თუ ამაღამ ხო? მაგის დრო მაქვს ზუსტად, ჰა. დეგენერატი ეს. მაგის დრო მაქვს. საჭმელი გვაქვს რამე რაღაც არის. რა ვიცი, რაღაცა პური ეგდება, მათ ნახე, აგე აიგე და ჭამე ეგ პური. დედა გადავიღე. გაჭამო? არ მინდა აწი. ის უნდა აჭამო ბიჭო, ჭამე ნორმალურად შენ. დეგენერატო შენ. რა შევალიე წლები, ვის შევალიე, ვიღაცა დებილს შევალიე ეს ჩემი წლები. ჯუნი ისე რას ვიკვირდები, იცი? რას ვიკვირდები? ერთი 5 წელი ხო ვართ ერთად. მერე? ასე მგონია მაინც არ გიცნობ კიდე. ჯული ქვია საერთოდ? არა, მართლა სინამდვილეში რა ქვია, ვინ ხარ, საიდან ახარ, საერთოდ გამაგებია. ისე უნდა, მე მეკითხება? აბა მე ხო შემეკითხე. საიდანა ვარ და როსტოვიდანა ვარ, ბებია შენი ვარ ზოია. საიდანა ვარ, ეხლა გამიცანი? ეხლა გამიცანი? ნუ ბოდიალობ რაღაცებს და ნუ მიშლი ნერვებს. ქალბატონო ზოია. ქალბატონს გაჩვენებ ახლა თუ წამოვიდა ეს. ტუალეტში. რას ლაპარაკობ? გავიყვანო. ცხელი შხაპიც ხო არ გინდა? დიდი სიამოვნებით. რას ლაპარაკობ ერთი? ტუალეტში მინდა. სადაც შეგარცხვენთ. რას მე კიდე საზღვარგარეთ მინდა, იცი? ცოტა ხანში. შემარცხვენ. მეტი რა უნდა შემარცხვინო? გავიყვან თორე. სად გაიყვან ბიჭო, სად გაიყვან? ტუალეტში გავიყვან, ცოდუა. შეხსენი და მე გავიყვან. მაგ ჭკუაზე ვარ ზუსტად შენის დანა ბოთეს გავადანო მძევალი. ეგრე გამექცა ისიც წინაზე. სად არის გეგმა? ახარ, სად არის და ბებია ჩემთან? სად არის ახსენი ეს? რა უნდა? ყოველღამე გაბავდი და რით ვერ ისწავლი ამ ნაფხვის ახსნა. ადექი. ადექი. საცოდავის ხმას გავიგებ ცოტა ხანში. აბა შენიცი. ადექი. აბა შენიცი ომში კი არ მინდვარ, ტუალეტში მივიდივარ. გადი სისულელების გარეშე, იარაღი მიდევს შუბზე. გადი. მიდი. მოდი აქ, მიდი. მიტრიალდი ახ გაიხედე იქ. მიგატრიალებ ცოტა ხანში შენ. მიტრიალდი კაცო ერთი. ეხლა დაგახალე შუბში ტყვია, მიტრიალდი კი არა, მიდი ისა გიყურებ. მიდი კაცო ერთი, რა უნდა გამაკვირო, შენ მესამედ გავთხოვდი, ქალბა ისა, რითი უნდა გამაკვირო, მიდი ერთი. ჯული! რა დაინახე ასეთი სასაცილო მან? გენადი! ხო. ამ წუთას მოიხსნა შენი რეკორდი. რეკორდი. თქვენ თუ ციხეში არ ამოგალპოთ თქვენ. თქვენ თუ კარცერი არ გახეხინოთ. ციხის ხმა მესმის ცოტა ხანში შენთვისო. აი მოვიდნენ ჩემები. რო არ გჯეროდათ. აღებთ. ესეც აი არ ეყობა. გაღე, ბიჭო, გაღე, რასაც ვიტან, თვალე. დააღდე, მაგედან არ გაგივარდეთ, მადეტალა. სიკვდილი შენ რანაირად აფრახუდე, ვერ მოხარ ნორმალურად? სიკვდილი და ჯადაბის ბრახაბრუხი შიგთავშია, ჩემ თუ ძალიან გინდა. ჯამდაბა დარეკე მაინც კაცო. გამარჯობა, ოჩე დრასტი. როგორ ახარ ვიღაცა? რა ჯული, შენ ვერ გავიგე. როგორც კი მომივიდა იმ საათში ტელეფონზე კუვეტე დაეხატა თუ ჩასულიყო და კატა ეხალი, იმ საათში გამოვათი რა. სულ მე შარებში და პრობლემებში უნდა იყო, შენ რა. რა ვქნა სიკვდილი და ჯანდაბა ჩემ თავს. როდემდე უნდა იბინო, ვერ გავიგე. ის 1000 ესე ყოველ წელს ვერ გავიგე. როგორ შეიძლება ეს? როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცების კეთება? შეიძლება? კაი, შენ რა რობოს ცხელი ვიტახარ და დიხარ ეგეთი კითხა. ესაც უკან ძაღლივით რო იყურება, ცოდვა არ არის ბიჭო. რა ვქნა, რა ვქნა, შეგაწუხეთ ყველა, რა ვქნა, ჩემი ბედის რა ვთქვი? ჩემი ბედის რა ვთქვი, თორე ეს აქ უნდა იყოს ახლა, ეს უნდა იყოს, ჩემი გონო თვილად თავის სახლში და ჭურჭელს უნდა რეცხავდეს, მაგრამ რა ვქნა. კაი, მოიტანე ის რაც გითხარი. კი, მაგრამ მაინც ეს ორი მძევალი რა თქიდა? სად ხედავ მეორე მძევალს, ბიჭო, შენ ხო არ მგაგა. მაგერადი ვი ჩემი ტრაპაცუმპა, ერთი მითხარებისელი. დამანებე თავი რა. სიყვარულთან გაქვს რა, შენთან სულ ოჯახში შეკიდელი რა. დამანებე ახლა თავი ნუ მიშლი ნერვებს. სულ სიყვარულში და იმაში ხარ ვარდებში ხარ ჩაფრული გერათისთან რა. რა გინდა ახლა რა ჩემჭირათ მოგწერე მე სიჟი. მოიტა, საჭმელი მოგიტანე რაღაცა მოგიტანე. მოიღე რაც არის მე რა. სად მაგ იმას ვქნა, აქ იმას ვქნა, რაღაცა დავალაგო რა. აა, მასხარა და ლაზღანდარობაში გძრებ 24 საათია. სულ ედა ბაგის ბალია. მოიღე რაც არის, კაცო მოუკვდებ შიმშილით. სიკვდილი. ვინახა შენ რა. ამას უნდა გაუხეთქო კუჭი. აი ამას შიმშილი. რავი, აბა მოდი, აი ეს მოვიტანე, აბა ნახე ერთი. მაინც განახებ რაც მოგიტანე. ეკიტრი მოგიტანე. პური მოგიტანე. ნუ ყველაფერი რა, ყველისა და რავი. ყველაფერი მოგიტანე ხარ, რაც გინდოდა რა. აჰა. შენ გელაცვალე. მაგის ჭამას თუ აპირებდი, გეჭამა და ისე მოსულიყავი, გელაცვალე. მიჟია ეს, ვის წამოუღე? საჭმელი დაგაბარე, დამიჯდა, გამიჯალა სუფრა. კი ბიჭო, კარგი, ახლა. წამოვიღე ცხონებაი. მანა? დასხი ერთი. ამას არ დაასვით რა. ახლა ხელები აქვს შეკრული რა. დავალებინებ დარიშხანს ცოტა ხანში. მე შეაგადაზდი სასმელი თუ რა ავე გავიგე. აბა. გაგავიყო ცხოვრების შეგიდანა გაედანა სულ ყოველთვის რა შეგერაცოლე ჩემი თავი გერადი. კაი ბიჭი ხარ ცხოვრებაში და პეტრე გამარჯვებული გადასწრება შექმეთა. ჩვენ გაცილებას გაუმარჯოს. ჩვენ გაცილებას გაუმარჯოს. დღეს ეხა ცოტა არასასიამოვნო სიტუაციაში ვართ აშკარად შეხვედრილები, მაგრამ გაიზარდა იმის მერე როგორც აიკელება რა, ქუჩაში რო დაგირახა პირზე კოცი და ახლობლობით და სიყვარულით და სიყვარულით. გაგოვიც კარგად ვიყავთ. ეხა ხელები გამიხსენით. შენ გაგიხსნი ეხლა სიფას შუაზე. გამიხსენით, თორე ამოგალბობ ციხეში მეთქი გითხარით. ამას უყურებ, ის ამოვაბო ბიჭო, წესი. ციხეში ამოგალბობ ხელები გამიხსენი მეთქი გითხარით ეხლა. ეხლა ამას მართლა, ეხლა ხელები გამიხსენი. შენი გულისის დავთვები გააჩუმე და ჩაიგდე. გაგათრობ სამუდამო. ამას გავაჩუმებ ეხლა ცოტა ხანში. დეგენერაც ამას. გადი აქედან. ჩაიგდე ენა. მოდი აქ. დაიჭირე ეს. შენ ახლა არ გაშრიალებს, კამარია ჩემი ეგ, გამოდი ახლა. იყავი ეს. შუბათ! რა იყო? შუ! პოლიცია მოდის, გაიგონეთ? მოდია პოლიციელები, გესმის? პოლიცია მოდის, ბიჭო, არ გადამზვი. საქართველო მეპირობა ობიციარებსა. გესმის პოლიციის? რას მე გაიფები, ბიჭო, მაგის რო გაიგო იმ. შენი ხუმრობის რო მაგ გაგიჟებული ვარ, ქალი ისედაც აღარა ვარ, ჯგუაზე სამი დღეა წყალი არ გადამივლია. გიჟივი დავრიბა რა გეტიკით? რას აღრიალებ? სახივით. არ დაგიბა ამაზე, ხა არ ახაჩო. საბდეში. შენი ხუმრობის ხასიათზე ვარ, ზუსტად. ხუმრა ბიჭო, რა სამი დღე გიჟივი ტახივი დავრიბა, ტარი ვერ დავიბანე, ქალ მაგ და ხუმრობს ეს. რა პრობლემა არის, მერე ვერ გავიგე რა, დაურეკავთ ამრიკოსა და ამოვატაინებ ოიკიდან კერხერსა და მიგიშვებ ზაიდან და დავალებინა, წევიტებული. არის უკონტაქტოი, რა ვიცი, როგორც გინდა რა. სხვადასხვა ფასები აქვს მაგასა და შენი მასაკერი გადაწყვეტე. კერხერით იბანავე თქვენ, მე ცოტა უკეთესათა ვარ. მოწყობილი. რა მაინტერესებდა მართლა, ჯული? რა გაინტერესებდა? ეხლა მე რამდენი გადაცემა არის ესე შეთვინა? რა ვიცი, კაცო, გადაცემებს სად ვითვლი ახლა? ისე მეჟდუბროჩი, პიტერ შოუს მერე ყველაზე სარფიანი გადაცემაა ეს, გადაცემის. კარგად ამოვიდა თავისგან. აგე ჩემი ძმაკაცები მოვიდა. გამხილებ, დაყარეთ იარაღი და ჩაგვბარდით. მე 14-ად გამხილებ, დაყარეთ იარაღი და ჩაგვბარდით. მე 13-ად თოდე მოვთქი. აქედან ცოცხალი ვერავინ. მარტვილობა ეს რა თმინდა? აჰა, აბა ჩაწახ, რა ვიმე, რა ბარა მოგაწონე. წამოდი ახლა, ააყენე ეს ფეხზე. აქედან ვერ გავაცოცხალი ვერავინ. ვერასოდეს ჩვენს მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებთ. რა მოთხოვნები გაქვთ? 200,000 დოლარი ჩემს ანგარიშზე პირველ რიგში. უსაფრთხოების კორიდორი გავიკეთეთ აეროპორტამდე. მაგრამ. თვით ფრინავი თავისი პილოტით. და მე კუბაში მოვხევთ. იქ შეფეხებს გვიპოვია. ძევალს სად დატოვებთ? ძევალს აეროპორტში მოგართმევთ. კუბაში მოვხევთ, მაგრამ შეფეხებს გვიპოვიან კუბაში. კუბაში კი არა, კასპში ვერ შესულა, რა მინდა კუბაში, თუ თუ ხო არა ხარ, თუ არა თუ ხარ. რა კუბაში გამიყვანე აქედან? ამოეთრიეთ ეხლა კამარი მომეციო პირია უკრამას ნორმალურად. აეროპორტში ვტოვებთ მე? აბა სად ჯანდაბაში გინდა? კუბაში მიდიხარ, წამიყვანე. ხო. მთელი ცხოვრება თქვენ დეგენერატებს უნდა ვზდიო. წამიყვანე. ეთრე ეხლა აქეთ მომეციე კამარი. მოთხოვნები გვაქვს ჩვენი. მოიცადე ბიჭო, მოიცადე ეგა, გული. გერადი. ყელზე გიჭერ, იცოდე მოგახჭო. მოიცადე ერთი. არა მოიღო. მოიტა დავარტყათ ერთი ორი ჭიქა, სად გარბია პოლიცია, ხო არ გარბის კაცო, მოდი ეგა. წამოდი დროზე. მოდი დავლიოს ბიჭო, ერთი ორი ჭიქა. არავინ არ გაიჟე. გავაფრთხობინებ. გაიგო გადავიდე ოქის გავეხედა მამა. არავინ არ გაიჟე. მოეთრიე შენ. არავინ არ გაიჟე, შუბს გავხედა ყველა. ვაიმე, ვაიმე დედა. ვაიმე კუკისტაში ჩამატყარიქა. აი წამოდი ბიჭო. ვაიმე დედა. ავიღე დროზე. გაიგო ხო არ გაიგო? გამოგიდი. მოდი. მოდი.